saying that it feels right. Ja, maar ik heb wel mijn reden omdat ik hier naar de rest train. Vehicle simulators. I'm going to go to the house.
და აი აქ იყიდება ეს რაღაცები, ანუ გემი რაღაცები, ასე მე ნაკიდი მაქ, მაგრამ აი შეიძლება ზოგმა არ იცის, ვერმე არ იცოდა. ამიტომ პოინტს აქ არის რაღაცა. და ანუ როგორც ხოთ აქ მანქანები არის და ეს არის 12 მილიონიანი. რომელსაც აქ თუ არა დრაივ ტესტი არ აქვს. მე მეტყვიდა რომ ანუ ჩემს თემაფარება მაშინ რა ვიღოთ. აი მაშინა კარფერი არ გვინდა. მე მყავს 100,000-იანი აი ეს. ვოდკა ფერდებულია. ოსეთ კიდე 50,000-იანი წესებს. მაგრამ ის არ არის ეს ისე 100,000-იანი. არჩი შეიძლება. მაგრამ ანუ ეხა უბრალოდ იმაშია ჩქარავილი რომ ფული ავაგრო და აი მე უკვე სუპერ ქარებში უნდა მივიდე და რამე სუპერია ვიღო. აუ რასო მე უპოულობ ამ კრედიტებს, აი კიდე ვიპოვე. აი როცა დავარდება სულ მე უპოულობ. აი ხა უყვარდა დაეწერას. აი ხარ დაეწერა, არა. სტანდარტ კრედიტი ვიპოვე, სტანდარტ კრედიტი. სტანდარტ კრედიტი არის ესეთი open. ოილ. ძალიან კარგია. ძალიან. ის ამ სპაიდერ კუინს ხარჯი ამიტომ ანუ აი ამ ყველაფერში არ გავაზრდა ხოლა ანუ მოხოვები მაკარტი დაყენებული იდე დაყენებული მაგრამ აი ეს როგორც ხედავთ კიდე მაქ ის რომ თვითონ ჩქარი არის ანუ ისეთი ცოფლი ისედაც ჩქარებს დამხარა აი როგორ მოვაბრუნე როგორ მოვაბრუნე მოვაბრუნე კაროს ამი ეცხეთ მანქანა თუ შეიძლება ეხა თუ მარტავი ეცხა მადურ ხედავ იმიტომ რომ ესე არის რა ფერი გაქვს კაი ის წესი თუ მეიყოს აიქა მე ის ხარ იგი შევთხარით სახლი აი, ანუ აქ რა შეიძლება მოგაიდეთ აი ეს ბუგატი. რომელსაც დრაივ ტესტი არ აქვს. 6000-იანი მე არ ნახოთ. ხო, ნახოთ 1600-იანი. არ აქვს. ეს 6000-იანია და ანუ ამას არა არა ქავას არც ამას ეს 9000-იანი არ გვინდა. ამ
ამოდის ემოც ნახო რამის კარგს არ სამასაკ კაი აი ეს არის ძალიან ლაგიანი და უყურეთ ახლა რა მოხდეს აი ეს ჩავარდა მე გადარჩი კაი ანუ ეს ახლა ყველაზე ეს ძვი არა აი ყველაზე ძვირს ემოთ არის ეს მოთხი მილიონიანი რომელიც უკვე დატრეიტესტებულია ეს ხო ნახოთ მოისე მარამდე უფრო ძვირი 2 მილიონი ეს ეს დატრეიტესტებულია მაშინ 1,600,000 ყველა დაიტესტებულია და ყველა დარაიტესტეს ნიშნა სხვა რა ვიღოთ არა რა ამასაც არა აქ დაიტესტი რა ფოტია ეხა თუ არც ამასა აქ სამასაკ მე გადავები? აი წავედი თქვენოთ. ეს რა არა ვიღო. ესე მოგავარდა 4000 ლირდა. კი 400000 ლირა სულ მერეო. დავი ძანელია. კიდე ერთი კრედიტი მოვი, არ გეუბნებით. ყველა კრედიტს მოულობ მე.
Alors c'est... Comment il est allé ça sur mon carrière? Quand t'as ouverté? Et comment qu'elle sort de ça, Mathé? Dit comme ça, quand il y a un mouille de gueule. איך איזה יגוידה? יגיד ירבידה סוליאל. יגיד ירבידה אורש ביניאל. אני לא רוצה ירבידה, איך איזה יגוידה? Special current. Ahora que eso specialized tu raza. Más que special crazy da. Aquí está jugar y yard prometidas. Trae este yarak. Los prometidas que entraron de millones. No es Mokchetsky. Speedboat jugar un poquito. Arts. А где вот эти детские колодцы тут? А здесь они Илья. А я вот я буду, да. Guys, I'm... Don't forget to stomach. I'm ready to keep it. I'm going to start this video. Come on, let's see. I'm going to stomach. I'm going to keep it. I'm going to keep it. I'm going to keep it.